საქართველოს ოფიციალური ვიზიტით აზერბაიჯანის პრემიერ-მინისტრი ეწვია ცოტა ხნის წინ ის საქართველოს პრემიერ შეხვდა ახლა კეთდება განცხადებები პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. აზერბაიჯანის პრემიერ-მინისტრ ბატონ ალიასადოვს და აზერბაიჯანის დელეგაციას დღეს გაიმართება ეკონომიკური თანამშრომლობის სამთავრობო კომისიის მსხვდომა და მე მინდა ყველას მოგესალმოთ. პირველ რიგში მე მინდა აღნიშნო კიდევ ერთხელ, რომ ჩვენს ქვეყნებს შორის არსებობს ძალიან მჭიდრო ეკონომიკური თანამშრომლობა, სტრატეგიული პარტნიორობა და რასთავარი მეგობრობა. ჩვენი ურთიერთობა არის მართლაც უნიკალური, რომელიც გამოცდილი არის ბოლო წლებში, წლების განმავლობაში და საუკუნეების განმავლობაში. გვაქვს ძლიერი მეგობრობა და ძლიერი კეთილმოზებლური ურთიერთობები. ჩვენ მოხარული ვართ, რომ რამდენიმე ვერისინ უმასპინძლეთ ბატონ ილჰამ ალიევს. ეს ხო ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტი საქართველოში. განვიხილეთ ჩვენ შორის მიმდინარე სტრატეგიული პროექტები, დავსახეთ გეგმები, რომელზეც დღესაც გვექნება საუბარი. მინდა აღნიშნოს მაყოფილებით, რომ ერთობლივი კომისიის ხდომები გააქტიურდა ბოლო პერიოდში. მე მქონდა პატივი, რომ შარშან მიმიღო მონაწილეობა ბაქოში, აღნიშნული კომისიის პარკლებში. ასევე მინდა აღნიშნო, რომ წელს ჩვენ აღნიშნოთ სიმბოლურად დიპლომატიური ურთიერთობების დამყარებით 30 წლისთავს. ჩვენს ხალხებს შორის, ჩვენს ქვეყნებს შორის არსებობს სრული გაგება და სრული მეგობრობა. ეს ურთიერთობა კიდევ უფრო ღრმავდება. და ასევე მინდა აღნიშნო, რომ ჩვენი სანიმუშო პარტნიორობით ჩვენ ხელს შევუწყობთ უფრო სტაბილურ სამხრეთ კავკასიას. ეს არის ჩვენი საერთო მიზანი, საერთო სურვილი, რომ ვიხილოთ სტაბილური რეგიონი, რომელიც იქნება საფუძველი მეტი ეკონომიკური განვითარების და მეტი კეთილდღეობის ჩვენი ხალხებისთვის. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ბატონო პრემიერ-მინისტრო. დაგთხოვთ. ჰურმეთლი ჯანაბ ბაშნაძე, ბატონო პრემიერ-მინისტრო, ძვირფასო კომისიის წევრებო, პირველ რიგში მინდა მადლობა გადაგიხადოთ აზერბაიჯანის დელეგაციის და პირადად ჩემი სახელით გულთბილი მიღებისთვის. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. პირველ რიგში აზერბაიჯანის რესპუბლიკის პრეზიდენტის ბატონ ილჰამ ალიევის საუკეთესო სურვილებსა და მოკითხვებს გადმოგცემთ. მოხარული ვარ, რომ ვიმყოფები ჩვენს მეგობარ ქვეყანაში ოფიციალური ვიზიტით. ჩვენ დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ ამ ვიზიტს. ჯერა, რომ ვიზიტი ხელს შეუწყობს აზერბაიჯანსა და საქართველოს შორის ორმხრივად სასარგებლო თანამშრომლობის შემდგომ გაძლიერებას. სამთავრობოთა შორისო კომისიის ხდომა კარგი შესაძლებლობაა განვიხილოთ ჩვენი ურთიერთობების შემდგომი განვითარების გზები და ჩვენი თანამშრომლობის სფეროების გაფართოება. გარდა ამისა, აზერბაიჯანს და საქართველოს მხრიდან განხორციელებული მნიშვნელოვანი მეგაპროექტები, რომლებსაც ერთობლივად ახორციელებენ აზერბაიჯანი და საქართველო, ჩვენ გვექნება ამის განხილვის შესაძლებლობა. როგორც თქვენ აღნიშნეთ, წელს 18 ნოემბერს ჩვენ აღნიშნეთ აზერბაიჯანის და სრულიად საქართველოს შორის დიპლომატიური ურთიერთობების დამყარების 30 წლისთავი. მაგრამ რა თქმა უნდა, აზერბაიჯანის საქართველოს ურთიერთობების ისტორია ისეთივე ხანგრძლივია, როგორც ჩვენი ხალხებისა და ერების ისტორია. ჩვენ ხალხებს აერთიანებს მრავალსაუკუნოვანი კეთილმეზობლობა, ურთიერთპატივისცემა და მეგობრული ურთიერთობა. ჩვენს ქვეყნებს შორის ურთიერთობა დღეს სტრატეგიული პარტნიორობის დონეს მიაღწია.
Çün yurtiyetobebi vitarde bak velas peroşe. Sikneba politika, ekonomika, energetika, transporti, kultura, ganatleba, samhedro, das huas peroebi. Çün etmez bıxar sucer, tam speroebis gamitare başı da. Vitarde bak çün yurtiyetobebi velas peroşe. İnanırım ki bugün de sizi... Dres kendi monatile obit, dres hel muzeril dokumente bi, kide u pro daç kareps am proceseps. Azerbaycan ve Gürcistan. Azerbaycan da sakartolo sayrtaş şorusu utiyer tobe biz. Doneze kovulçus parsu ceren ertmanets. Biz birbirimizin arazi kimliğini ve suverenliğini etmanetis territorium tianobas da suverenitets qoveltvis mxars uçerdit. Hörmətli cənab başnazir, hörmətli premyer ministro, iqtisadi əlaqələrimiz ekonomik urtiyertobebi zarmatebit vitardeba. Sakartvelo Azerbaycan'ın Sakartvelo Azerbaycan sertetim tavarı savaçlı partneriye mimdinare ces çünkü savaçlı bunuva gayzarda sami procentit. Pratikma unda mimdinare pandemisa da global uri ekonomik istinaşe dgari gamutsoyve bisponze esrda tavistava da çünepstrom çün kökünepşoris arsebos kide uprometi potensiali da çünkü şevzlebt am urtiyertobebis ki o programı itarebas. Hürmetli cənab başnazir, patono premier ministro, jirpasu komisis sevrebo, Gerarom, Sakartvelos Azerbaycan şoris, orm xrivi, samtarobot şoris komisiya, çünkü ekonomikor kanvitarebas da dinamikor kanvitarebas şeutskops xes. Kidevertxel, matlobas mogaxsenebt.